Am tot epșii să samator reformaze samușa ujgupis morigis chroma izgabam harebi imor documente imșeleben romlebit cartuma ucnebam de mokala ke mamuam zades. Miros da gana horcelos martum za julebis reformis gamciruale da efectiani strategia de samokmedo gegmauriatas odzaertislis șemdgomi periodistis romelis da epuzneba parto inkluziur da partia teșoris țar martul sa consultatio proceses eurocomisis recomandatie bis mesame puncte șanățeria. Asta vezi puncte moițaus justiții sumaglesi sa acest reformas. Ninu Arguliani gagoțnops, șerpădriți dați răbiți în gagătebul comentarii. Netia Europului dava le bicișrule ba parlamentii gzeldeba ertirti samușa ojgupi romelici uridiul comitet tanari șeknili ramdeni metuci șeikri beba dam tavari tema ikneba sa samartlo reforma akt artgenili ikneba rogort hedua kartuli ocnebidan aseve vicit rom sakutar hedua zaradgens partia mokalakebi romlis ertirti lideri vice spikeri Levan Joseliani guiqoba rom at artgenili akt konkretuli dokumenti tu rogor unda moxtes justitsis umaglesi sabchos Bisarceva, Maciori, Musa, Martle, Bisarceva, da, asemenea am documentari, schoada, schoami, Martule, bit, schoada, schoase, etavaze, barace, heba, cartul, ocnebaz, cartul, ocneba, bune, brevia, etavaze, bepselo, deba, opoziție, izganda, asemenea, țarat, gensa, utar, hedua, Maciori, sa, sa, Martle, reforma, standa, ca și rebit, ucue, gan, horciele, bul, reforme, ps, cartul, ocneba, ambopsom, bolotle, bizgan, ma, obașim, nici nouă, ne-a bige, biga, da, idga, sa, sa, Martle, sa, da, mouki, de blobis, mi, Martule, Să samartlo sistemis gaumjobe se bismi martule bitta, am șehodrebze maciolis oponente bizgan, dar sam taurobo organizație bizgan, elodebiani masrom aghia rebuli ikneba, kartuli ocnebis politika, sa samartlo standaka ushirebit. Tuen aiam jupeps vins criticulat da metis, cili samevrul. Șturmis, zgavs, campania sa țarmoibin, sa sa martlustan, mi martebași, helisuplebastan, mi martebași, da. Sakutar, kwekanastan, mi martebași, čuenma tavazot, unikalul, platforma, razit, suvar si zahia, șemob zadren, tastin, čuen spiri spiri, dați armuat ginun, tavianti, hedwebit, documente, mze, da puznebuli, schlagvarat. Схвагварат, ეს ყველაფერი არის ჭორაობა, მეტი არაფერი. Მე მაინტერესებს კრიტიკული ნაწილი თუ გააჩნი ამ დოკუმენტს და ამის კითხვები უნდა დაუსვა მათ, რას არ ეთანხმებიან სასამართლოში. ჩემი დოკუმენტი ითვალისწინებს ძალიან ბევრ რამეს, დაწყებული უმაღლესი ინსტიტუტის უმაღლესი საბჭოდან დაწყებული, დამთავრებული იუსტიციის სკოლით, მათ რეფორმირებას, მათ შორის საქმეების განაწილების პრინციპის შეცვლას, მათ შორის დისციპლინურ პასუხისმგებლობის Bolo ცვლილებებთან მიმართებაში განსხვავებულ რეგულაციებს. Ჩვენ არ გონია, რომ ეს კოსმეტიკური ცვლილებები, ეხლა რამე ჩვენ სასამართლოს რამე ეშველება. Თუმცა გონია, რომ ეს ევროინტეგრაციის პროცესთან დღეს არ არის პირდაპირ კავშირში. Დღეს პირდაპირ კავშირში არის, რომ პოლიტიკური მხარეები ერთად დასწნენ და თქვენ რაც ახლა ბრძანეთ, თუნდაც საკუთარი პოზიციები, როგორია ხედვა სასამართლოს მომავალი რეფორმის შესახებ, ერთმანეთს უთხრა. Ჩვენ საერთოდ განსხვავებული შეიძლება წარმოდგენა გვაქვს ქართული ოცნებისგან, როგორი უნდა იყოს სასამართლო რეფორმა. Მაგალითად, ჩვენ გონია, რომ პოლიტიკოსებმა საერთოდ თავი უნდა დაანებონ მოსამართლეების დანიშნვას და მოსამართლეები უნდა იყოს არჩევით. Ანუ ძირითადი მოსამართლეები უნდა იყოს არჩევით. Მაგრამ მე ვიცი, რომ ეს იდეა დღეს სრულად მოუმზადებელია. Სასამართლო ჯგუფის შეხვედრა პარლამენტში რამდენიმე წუთში დაიწყება. Ამ შეხვედრას, როგორც მაყურებელმა იცის, ოპოზიციის მხოლოდ ნაწილი ესწრება, რადგან ოპოზიციის მეორე ნაწილი, უფრო კონკრეტულად კი სამი პარტია, კვლავ ბოიკოტის რეჟიმშია. პარლამენტიდან ნინო არგულიანი საუბრობდა.